შემოქმედი ოჯახის ყველაზე ლამაზი და ნათელი სხივი სამი შვილი შვილია. გოგონები, რომლებიც სითბოთი და სიცოცხლით ავსებენ ირგვლივ ყველაფერს. მათ თვალებში არის სიხარული და უსაზღვრო შესაძლებლობა სიყვარულისა. ისინი ცეკვავენ და მათ მოძრაობაში არის ბავშვური სინაზე, გულწრფელობა და იმედი. იმედი იმისა, რომ გააგრძელებენ და გაამდიდრებენ ოჯახის ქორეოგრაფიულ ტრადიციას. ანი უამრავი კონკურს-ფესტივალის გამარჯვებული, ლაურეატის წოდების, პირველი ხარისხის დიპლომისა და ოქროს მედლის მფლობელია საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. სცენაზე ორი წლის ასაკში ავიდა და მას შემდეგ სცენა მისი მეორე სახლი გახდა. წლებთან ერთად გაიზარდა მისი სიყვარული ხელოვნებისადმი. მისი გამოჩენა მესხიშვილის თეატრში უყურადღებოდ არ დარჩენია ახალგაზრდა ჟიურის, რომელთაც ანის გადასცეს სპეციალური პრიზი, როგორც დიდი მომავლის მქონე პატარა არტისტს. ნიტას და ტასოს ნაბიჯები კი თავიანთი ასაკის შესაბამისად საკმაოდ წარმატებულია ქორეოგრაფიულ ხელოვნებაში. რამეთუ ისინი ნამდვილად წრფელი გულით და სიყვარულით დგანან სცენაზე. ეს მოცეკვავე გოგონები მზესავით ანათებენ ქალბატონი ირინას ცხოვრებას, როგორც შემოქმედი ოჯახის ამაყი მომავალი.